აგრარული უნივერსიტეტის გარშემო შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები ერთიანდებენ ისინი დილიდან საპროტესტო აქციებს მართავენ სტუდენტები ჯერ თავენ უნივერსიტეტებთან შეიკრიბებენ შემდეგ კი განათლების სამინისტროსთან გარდაინაცვლებენ სადაც ერთობლივი აქცია ჩატარდება ამ წუთებში აქცია იწყება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან და თამარ რუშაძის ჩაგორცობა ახლა მოამბის ღია ეთერში თამარ გისმენთ მაგრამ სტუდენტების პროტესტი დაწყებულია დღეს დილიდან სამ უმაღლეს სასწავლებელში მიმდინარეობდა აქციები ამ წუთებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები შეკრებილები არიან მეორე კორპუსთან და აპროტესტებენ ავტორიზაციის საბჭოს გადაწყვეტილებას რომლის საფუძველზეც აგრარულ უნივერსიტეტს გაუქმდა ავტორიზაცია ისინი ცვლიან რომ ეს არის უსამართლო გადაწყვეტილება და ამბობენ რომ უნივერსიტეტს უნდა აღუდგეს ავტორიზაცია და მათ სტუდენტებმა განაგზონ სწავლა ჩვეულ რეჟიმში მათ პროტესტს დღეს დილიდან შეუერთდნენ ასევე არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიცია ის ჩვენ უსაფუძვლოდ მიგვაჩნია ის მიზეზები, ის უნიჭო მიზეზები, რის გამოც შეუწყდა ავტორიზაცია აგრარულ უნივერსიტეტს. ამიტომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები უცხადებს სოლიდარობას აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს. სოლიდარობას უცხადებთ ჩვენ აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს, რომ არ შეუწყვეტონ და გაუგზელონ სტატუსი რა უნივერსიტეტს. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიცია საზოგადოებრივი ინიციატივა უცხადებს სოლიდარობას აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს და უერთდებით აქვე თესეუს უნივერსიტეტის სტუდენტებს და ვეხმარებით ორგანიზებაში რომ დღეს 2 საათზე განათლების სამინისტროსთან გამართოს ერთობლივი აქცია, რომელიც ერთობა ყველა უნივერსიტეტი და სტუდენტებმა ერთხმად უნდა დააფიქსიროთ თავისი პოზიცია. სტუდენტების პროტესტს შეუერთდა თავისუფალი უნივერსიტეტის დღეს 15 წუთის განმავლობაში სიმბოლურად შეკრებილები იყვნენ თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები და ისინი საფიქსირებდნენ საკუთარ პოზიციას. მათი მოთხოვნა არის იგივე, აგრარულ უნივერსიტეტს აღუდგეს აკრედიტაცია. თავისუფალი უნივერსიტეტი აბსოლუტურ სოლიდარობას უცხადებს აგრარულ უნივერსიტეტს და უდგას ყველა აგრარულ უნივერსიტეტის სტუდენტს გვერდში და თვლის რომ ის ავტორიზაციის წარდგენა რომელიც მოხდა 12 მარტს დილის 5 საათზე იყო სასწავლებლის უსამართლო. ჩვენ ვიცით რა ხარისხია სწავლის აგრარულ უნივერსიტეტში. ჩვენ ვიცით თვითონ რადგან ჩვენი უნივერსიტეტის ნაწილი აგრარული უნივერსიტეტი, ანუ ჩვენ საბოლოო ჯამში ერთებას ვაპირებთ ჩვენ თვითონ რომ ის რაც მოხდა არის სასწავლებლის უსამართლო. ჩვენი აზრით მათ ავტორიზაციის ჩამორთება იყო არასამართლიანი და გადაწყვეტილება იყო სუბიექტური და გვინდა ამ შესახებ ჩვენი აზრით დავაფიქსიროთ ამ ფორმით. ჩედაბიანი ფორმით უცხადებთ სოლიდარობას აგრარულ უნივერსიტეტს. რადგან თვლით რომ ეს ჩამორთული ავტორიზაცია იყო მოხდათ ჩამართავ უსამართლოდ და ვითხოვთ აღდგენას ავტორიზაციის. აგრარული უნივერსიტეტისთვის ავტორიზაციის დაბრუნებას მოითხოვენ სხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტების დღეს აქცია გამართა ტექნიკურ უნივერსიტეტში. დღეს 2 საათზე სტუდენტები გეგმავენ კიდევ ერთ აქციას, ამჯერად სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის წარმომადგენლების სტუდენტები შეეკრიბებიან განათლების სამინისტროსთან და საკუთარ მოთხოვნებს ქუჩიდან მოითხოვებს, ქუჩიდან დააყენებენ. მადლობა თამარ რუშაძე საუბრობდა მომბის პირდაპირ ეთერში.